თავი მერვე. დაიყო ამისა შემდგომა თავად ვიდოდა ქალაქად და დაბად. ქადაგებდა და ახარებდა სასუფეველს ღმრთისასა და 12 მოწაფენი მისთანა. და დედანი ვინმე, რომელნი განკურნებულ იყვნენ სულთაგან არაწმინდათა და უძლურებათა, მარიამ, რომელსა ერქვა მაგდალინელი, რომლისაგან 7 ეშმაკნი განსრული იყვნენ. იოანა, ცოლი ქოძაისი, ეზოის მოძღვრისა ჰეროდესი და სუსანა და სხვანი მრავალნი, რომელნი მსახურებდეს მას ნაყოფთაგან მათთა. ხოლო რომელნი იგი მისთანა იყვნენ, ერნი მრავალნი და ქალაქად, რომელნი მოვიდოდეს მისა, ეტყოდა მათ იგავით. გამოვიდა მთესვარი თესვა თესლისათვისისა და თესვასა მას მისცა, რომელნიმე დავარდა გზასა ზედა და დაითრგუნა და ფრინველთაცისათა შეჭამეს იგი. და სხვაი დავარდა კლდესა ზედა, აღმოსცენდა და განხმა, რამე თუ არა იყო სიღრმე მიწისაი. და რომელიმე დავარდა შორის ეკალთა და აღმოსცენდეს ეკალნი და შეაშთვეს იგი. და სხვაი დავარდა ქვეყანასა კეთილსა და აღმოსცენდა და ყო ნაყოფი 100 წილი. ამას ეტყოდა ხმითა, რომელს ასხენ ყურნის სმენად ისმინენ. ხედვიდეს მას მოწაფენი მისნი ვითარმედ, რა არის იგავი ესე, ხოლო თავად მან თქვა მათ, თქვენ და მოცემულ არ ცნობად საიდუმლოი სასუფეველი ღმრთისაი, ხოლო სხვათა იგავით, რაითა ხედვიდან და ვერ იხილონ, და ეს მოდის და ვერ გულისხმახონ. ხოლო იგავი იგი ესი არის, თესლი იგი სიტყვა ღმრთისაი, ხოლო გზასა ზედა იგინი არიან, რომელთა ესმის, მერმე მოვიდის ეშმაკი და მოუღის სიტყვა იგი გულისაგან მათისა, რაითა არ არწმენეს და ცხონდნენ. ხოლო რომელი იგი კლდესა ზედა, რომელთა იგი რაჟამს ისმინიან, სიხარულით შეიწყნარიან სიტყვა იგი და ამათ ძირი არა უბნ. რომელთა იგი ჟამერთ წამ და ჟამსა განსაცდელისასა განდგიან. ხოლო რომელი იგი ეკალთა შორის დავარდა, ესი არიან რომელთა ისმინიან სიტყვაი და ზრუნვისაგან და სიმდიდრისა და გემოთაგან ამის სოფლისათა ვლენეთ და შეაშთვიან და არანაყოფი არ იქმნიან. ხოლო რომელი იგი კეთილსა ქვეყანასა დაეთესა, ესენი არიან რომელთა გულითა კეთილითა და სახიერითა ისმინიან სიტყვაი და შეიკრძალიან და ნაყოფი გამოიღიან მოთმინებითა. არავინ სანთელი აღანთის და დაფარის ჭურჭლითა, გინა ქვეშეც ხედარსა შედგიან, არამედ სასანთლესაზე და დადგიან, რაითა შემავალნი გინათელსა ხედვიდან. რამე თუ არა არის დაფარული, რომელი არა გამოცხადნეს, არცა საიდუმლოი, რომელი არა ცალცნაური იყოს და ცხადად მოვიდეს. იხილეთ უკვე, ვით არა გეისმინეთ, რომელსა აქ უნდეს მიეცეს მას, და რომელსა რა აქ უნდეს და რომელღა იგი გონიეს, ვით არ მედაქუს, მოვეეღოს მას. მოვიდეს მისა დედაი და ძმანი მისი და ვერ ეძლო შემთხვევად მისა ერისა მისგან. უთხრეს მას და ეტყოდეს. დედაი შენი და ძმანი შენი გარეთ განან და ხილვაი შენი ჰნებავს. ხოლო თავად მან თქვა მათ, დედაი ჩემი და ძმანი ჩემნი, ესი არიან, რომელთა სიტყვა ღმრთისა ისმინონ და ყონიგი. და იყო ერთ საშინა დღესა, თავადი შევიდა ნავსა და მოწაფენი მისნი მისთანა. და რქვა მათ, განვიდეთ წიაღ კერძო ტბასა მას და აღვიდეს. და მირაევიდოდეს იგინი ნავითა მიეძინა და გარდამოხდა არმური ქარისაი ტბასა მას ზედა და აღივსებოდა ნავი იგი და იურვოდეს. და მოვიდეს და განაღვიდეს და ეტყოდეს, მოძღვარ, წარწმდებით, ხოლო თავადი აღდგა და შერისხა ქარსა მას და ღელვასა წყალთასა და დასხრეს და იყო დაყუდებაი დიდი. და რქვა მათ, სადაა სარწმუნოებაი თქვენი, ხოლო მათ შეეშინა და დაუკვირდა და იტყოდეს ურთიერთას, ვინ მიარსეს ერამე თუ ქართაცა უბრძანებს და წყალთა და ერჩიან მას. და განვიდეს სოფელსა მას ღადარინელთასა, რომელ არცი აქ კერძო გალილეასა. დავით არცა განვიდეს იგინი ქვეყანად, მოვინმე ეგებოდა კაცი ქალაქისაგან, რომლისა თანა იყვნეს ეშმაკნი, და მრავალ ჟამს სამოსელი არა შეემოსა და სახსაშინ არა იყოფოდა,
არამედ საფლავებსა. დავით არცა იხილა მან იესო, ღაღა თყო და შეურდა ფეხთა მისთა და ხმითა დიდითა იტყოდა, რა იძეს ჩემი და შენი, იესო, ძეო, ღვთისამაღლისაო, გევედრები ნუ მტანჯავ მე. რამე თუ უბრძანა სულ სამას არა წმინდასა განსვლად კაცი სამისგან, რამე თუ მრავალგზის წარიტაცის იგი და შებორკილიან იგი ჯაჭვითა და საკვრელითა და სცვეთ და განხეთქის საკვრელნი და იდევნები ნეშმაკის სამისგან უდაბნოთა. ჰკითხა მას იესო, რა იარ სახელი შენი? ხოლო მან რქვა ლეგეონ, რამე თუ ეშმაკნი მრავალნი შესრული იყვნენ მისა და ევედრებოდეს მას, რაით არა უბრძანოს მათ უბსკულთა შთასვლაი. და იყო მუნკოლტი ღორთა მრავალი, მძოვარი მთასა ზედა და ევედრებოდეს მას, რაითა უბრძანოს მათ ღორებსა მას შესვლაი და თავად მან უბრძანა მათ. და გამოვიდეს ეშმაკნიგი კაცი სამისგან და შევიდეს ღორთა მათ და მიჰმართა ყოველმან კოლტმან კბოდესა მას ტბად და დაიშთნეს. ვითარცა იხილეს მწყემსთა მათ საქმე ესე, იუტოდეს და შევიდეს და უთხრეს ქალაქსა და დაბნებსა. და გამოვიდეს ხილვად, რომელი იგი იქმნა და მოვიდეს იესოისა და იხილეს კაცი იგი მჯდომარე, რომლისაგან ეშმაკნი იგი გასრული იყვნენ, შემოსილი და გონიერი ფეხთათანა იესოსთა და შეეშინა. რამე თუ უთხრეს, რომელთა იგი ეხილვა, ვით არ იგი ცხონდა ეშმაკეული. და ევედრებოდეს მას ყოველი იგი სიმრავლე გარემო სოფლებისა იმის ღადარინელთასაი, რაითა წარვიდეს მათგან, რამე თუ შიშითა დიდითა შეპყრობილი იყვნენ, ხოლო თავადი შევიდა ნავსა და მიიქცა მუნვე. ევედრებოდა მას კაცი იგი, რომლისაგან ეშმაკნი განსრული იყვნენ, რაითა იყოს მისთანა, ხოლო თავად მან განუტევა იგი და რქვა, მიიქეთ სახით შენდა და მიუთხა რაოდენი გიყო შენ ღმერთმან და წარვიდა ყოველ სამას ქალაქებსა და ქადაგებდა, რა იგი იყო მისთვის იესო. და იყო მიქცევას ამას იესოისა მუნვე შეიწყნა რა იგი ερμან მან, რამე თუ ყოველნივე მოელოდეს მას. და ესე რა მოვიდა კაცი და სახელი მის იაიროს. და ესე მთავარი იყო შესაკრებელისაი და დავარდა ფეხთათანა იესოისთა და ევედრებოდა მას, რაითა შევიდეს სახსა მისა, რამე თუ ასული მარტო იესო მას, რომელი იყო 12 წლის და იგი მოკვდებოდა და მისვლას ამას მისსა, ერი იგი შეკრებებოდა მისა. და იყო ვინმე დედაკაცი წყაროითა სისხლისაითა 12 წლიდან, რომელსა ყოველი მონაგები მისი წარეგო მკურნალთა ზედა და ვერ ვისგან ეკურნა. და მოვიდა ზურგით კერძო და შეეხო ფესვსა სამოსლისა მისისასა და მეხსეულად დასხრა წყაროიგი სისხლისა მისისაი. და თქვა იესო, ვინ შემახო მე? და ვითარცა უარყოფდეს ყოველნი, თქვა პეტრე და მისთანათა, მოძღვარ, ერნი გარე მოგადგან და შეგაიწროებენ შენ და შენ იტყვი ვინ შემახო მე? ხოლო იესო რქვა, შევინმე მახომე, რამე თუ მევცან ძალი განსრული ჩემგან. და იხილ რა დედაკაც მან რამე თუ არა დაეფარა, მოვიდა ძრწოლი და შეურდა მას და რომლისა ბრალისათვის შეახო უთხრა წინაშე ყოვლისა ერისა და ვით არ იგი მეხსეულად განიკურნა. ხოლო იესო რქვა მას, ნუ გეშინი ნასულო, სარწმუნოება მან შენ მან გაცხოვნა შენ, ვიდოდე მშვიდობით. და ვით არ იგი ეტყო და ოდენ, მოვინმევიდა შესაკრებელი სამთავრისა იმის და რქვა მას, ვითარმედ ასული შენი მოკვდა და ნუ დააშრო მოძღვარსა. ხოლო იესოს ვით არცა ესმა რქვა მას, ნუ გეშინინ, გარნახ რწმენინ და ცხონდეს იგი. და ვით არცა მოვიდა იესო სახსამას, არავინ უტევა შესვლად მისთანა, გარნა პეტრე და იაკობ და იოანე და მამაი და დედა იყრმისაი. სტიროდეს მას ყოველნი და ეტყებდეს, ხოლო იესო რქვა მათ, ნუ სტირთ, რამე თუ ყრმა იგი არა მომკვდარას, არამედ სძინავს. ხოლო იგინი ბასრობდეს მას, უწყოდეს რამე თუ მომკვდარი იყო. და თავად მან გამოასხა ყოველი და უპყრახელი ყრმისა იმის და ხმა უყო, ყრმაო აღდეგ. და მოიქცა სული მისი და მეხსეულად აღდგა და უბრძანა რაითა სცენ მას ჭამადი. და განუკვირდებოდა მამა დედათა მისთა,
ხოლო თავადმა ნამცნომად, რაითა არავის უთხრან საქმე იგი.